Boris Sajaros Kolis, Samokalako Klubis, Smart Klubis წევრები, სოფელ ვარძიაში მცხოვრები მერაბ ნიქაბაძისა და მაია გურგენიძის ოჯახს დაეხმარნენ. 10 იანვრის ღამეს დაახლოებით 8:00-ზე, 9:00 იყო დაწყილი თითქმის. გახჩდა ცეცხლი, განადგურდა მთელი სახლი. ყველაფერი ნივთით უკი რაიმე ჰქონდა სახლში შეძენილი. ძალიან დიდი პატივი ქცა. ყარაგაულმა კიცხის სკოლა ინტერნატმა და ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველას, ბავშვებისიც, მოასწავლებლებისიც. სამოქალაქო კლუბი, Smart კლუბი ჩამოყალიბდა ჩვენ სკოლაში დაახლოებით 3 წელიწადზე მეტი არის და ეს კლუბის ჩამოყალიბების იდეა იყო არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდი თბილისის მუზეუმთა სახლის. დღევანდლამდე რამოდენიმე პროექტი იქნა განხორციელებული, რომელიც ძირითადად იყო სოციალურ საკითხებზე ორიენტირებული. მოხდა საშინელება, რომ ოჯახი, რომელსაც მთელი თავი ცხოვრება ნაშრომი ნაწვალები ჰქონდა, ერთ დღეს, ერთ ღამეს ფერფლად იქცა ყველაფერი და ბავშვების სურვილი იყო, რომ ამ ოჯახს დახმარებოდნენ, მივწერეთ არასამთავრობოს, რომელმაც ეს ყველაფერი გაითავისა პირველადი მოხმარების საგნებით და პროდუქტებით შევძელით, რომ მოსულიყავით ამ ოჯახში და დახმარებოდით. გარდა ამისა, სურვილი იყო ბავშვების, რომ ფიზიკურადაც ეშრომათ, ეზო დაელაგებინათ, ან რაღაც გადაეტანათ და ამით გამოეხატათ თავისი გულშემატკივრობა ამ ოჯახისადმი. არის სიკეთის კეთება, გადამდები და ამაში დარწმუნებული ვარ, სხვას მოგვაძავს. უნდა აღვნიშნო, რომ დღეს უკვე ჩვენთან ერთად ჩართულია ვარძიის სკოლას თავის ბავშვებით.